Ну, что, да, пока-то ссылка на Луена Саукуна не считается.
kisebbség az osztadaga szóra, vidobbítsd a popna vicaze, zezhassgyó, semmi szaúló, ahla helmásdi muzikálóhaza, futhájegevémi hvita szaúló, mantu náfolok csvenelú szízleza, logobosra szez vizaciga, hopsi avegre, upalsebz mamuz, gulivit pepkazda, erti szidaz, gardacualeva, aztán fedria, ubudamta, szívli zarábs, hely, sese volt, vizet szúciás, და ისე უფლის სახელით დღეო. ქართული რომანტიზმის მწვერვალი, ცალმის პერი გელიოსი, საშუალო სტილით გარდასული გული, რომლის სევდა, სამშობლოს სევდა იყო ერთი, რომლის საქართველო სევდა მამულის სევდიდან იცხერდა სათავეს. მისი ჭედობები და დამოლის სული ეძებდა ცნას. მთავარი პრობლემა მისთვის იყო სულის თავისუფლება. იდეალის მაღალი ზნეობის მაღალი ასაკეთს დათვა და მისთვის შეუსწავლელი მატერიალური კომიტის სამყარო. ისიც ისევე როგორც იმ ყალუწმენელი გეგმასების შედისის, ბაინისმის, პუშკინისა და ლერმონტოვისთვის მიუღებელი იყო ის თავური მეშანდალეებს მოიჩვენე გარათაშვილმა გაახსნა პირველი ნამიჯი, პირველი გზა ევროპეიზმის მისაღებად. მოგესალმებით, ქართული კულტურა უნიკალურია იმდენად, რამდენად ჩვენ ვართ ევროპისა და აზიისა და საქართველოზე და თანაბრად ვიერთებ აღმოსავლურ და დასავლურ კულტურას. ბარათაშვილის რეფორმატორობა უპირველესად იყო ის, რომ მან ქართული ის სპარსული პოეზიიდან შემოაბრუნა ევროპული პოეზიის სახე. და მისი გაუზიარებელი სიყვარული თითქოს ხედავ აი ჭავჭავაძეების სალონს, ხედავ დიდებული მანანაურ ქლიანის სალონს და ხედავ ამ ჭალუკის გზას, რომელსაც ბედმა უბრალო კანცელარიის შინონიკობა აღუდგა. მაშინ როდესაც ჯერ კიდევ ქრისტეს ერამდე მეოთხე საუკუნეში თავდავაზის ეპოქიდან ბარათაშვილები მოიჩენია ქართულ წარღვებში, ხოლო დედით გრიგოლ გრიგოლიანის და ერეკლე გიორგის შვილიშვილი იყო. აი ესეთი არის ქართული წრის პიროვნება, მოეცა იმის საშინელი სულიერ გარემოში და მისთვის უმთავრესი იყო, რომ აი ეს მე მაინც ასე ვხედავ, რომ ის სულიერ გამაგრებული სამყარო როგორმე მოეყვანა ჰარმონიაში მიწიერ პირებულებებთან და მაინც ადამიანისათვის ეჩვენებია, რომ მაინც მიწაზე დგომა ისევე აუცილებელი არგუზეცის ისე ის ცდილობდა გარკვეული ჰარმონია ეჩვენებინა და მისი პოეზია სწორედ არის აი ამ სულიერის რატვის და სულიერის სიმართლის პოეზია. და მეფიო მისი ბედი იყო ბიბლური სამშობლოს ბედთა და ამ ხილადად ბევრი საფუძველი აქვს ქართულ ლიტერატურულ მცენარეობას, რომ მისი პოეზია კიდევ შესწავლის საგანი არის. ცხოვრებისა და დაძგურულია და ასპარეზზე თითქოს შეკვეცილი იყოს,
სამხრეთი იყო ის ოჯია და სამხრეთი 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 ქარიას ეგეთს მეორე მხრივ იმიტომ ოჯახის პრობლემების გამო საუნივერსიტეტო განათლებაზე სიტყვასაც ვეღარ ჩანს აი სწორედ მაშინ პოლიტიკური თავისუფლება და აღწევს სენატის სამხრეთს სწორედ მაშინ როდესაც კონჩენი მედისცერა არაძლევს გასათანს ცხოვრებისეული ასპარეზის გადალახვისა მისი ოცნების მერანი გადალახავს დედის სამხრეთს არისათვის ატო ბარათაშვილი როდესაც ცხოვრება არ მისცა გასათანი და კიდევ მეორე საბედნიერო აი ამ დაბრკოლება მას გადაალახვდა სამანები დიდი პოეზიისა ერთ რამეში მაინც გამომართება ნიკოლოზ ბარათაშვილს სულნად და ილია უმალვე დაინახა პირველივე მოსახელისას პეტერბურგში უმალვე დაინახა ის სულიერი კავშირი რომელიც ამაშობდა საშუალოს არსებობდა და ის მუსიკალური პოეზიაც მოთმინდა ნიკოლოზ ბარათაშვილისა ნიკოლოზ ბარათაშვილმა ჩვენ საზრს ჩვენ სულის მამას ჩვენს უმაღლეს სხვა განმასი რომელიცა კაცობრიობის კულტურის ქართველის თანამოზიარეთ გაუხატა კაცობრიობის კულტურის მოსახლავ სტატუს ქართველის დაანწარა ასე შეაფასა მნიშვნელოვანი ნიკოლოზ ბარათაშვილისა სულიერად და ელიად და საიდან მოდიოდა ნიკოლოზ ბარათაშვილის სარკმელი ისევ იმ წარსულიდან ევრისთაუსის გმირისთან, რომელიც ერთადერთი იყო მეგობრი მთელ მსოფლიო ლიტერატურაში, იგივა იმ სოფელსა არამოუკვლელ მკითხავად მერად ის სიკვდილი მომისათვის თამაშობდა ნიჩანს მერად და ატოს მეუღლის მხედარიც ასეთივე თავგამოძებული მოსისათვის იყვნის რაც უნდა გაზაფხულოს მამულიშვილი, რაც უნდა გაზაფხულოს ქართული გაუზარდოს. ეხლაც გულის შემატევარი მამო სასული ახლა ფერდვარი და მე ჯანი დავარდე სას შვილსაც მამო სოლო ბანო ჩვენს საკუთარულს ის ქართულობა, გაქართულობა, თომ რას გამოს უცხოლობა. ეს განსაკუთრებით აი ეს ტკივილი ბარათაშვილისა ცოცხლდება და ახლდება მაშინ, როცა ჩვენს საუკუნეში აი ლიბერალური აზროვნების ჩვენი თანამემამულეები საუბრობენ იმის დაუბოზე, რომ შვილი საქართველო ქართველად ღია უნდა გაუზომოთ მსოფლიო მოყვანათა. აი აქ უჭირდება ბარათაშვილის ასაკი. აი ეს შეგონება ბარათაშვილის. იქ უჭირდება ბარათაშვილი, რომ ქართველობა კაცმა ქართულმა უნდა იყოს ბარათაშვილი და აი ქართულად საუბარი მისი კონექტი შესაძლებლობის ყველაზე უკეთესი გამოვლენაა. ეს ჩვენება ჩვენ გაგვიცანოთ მაშინ, როცა მეოცე 21-ე საუკუნის დასაწყისში მოიჩვენი კამერა და დიდი ნიშნა, რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ საქართველოში ინგლისური ენა იყოს სახელმწიფო ენა. მე ირაკი წერილიდან გაგასცემთ ერთ საინტერესო დეტალს. ბარათაშვილისას ეს თითქოს კრიმინოლოგიას ეს აი რამდენად მნიშვნელოვანი იყო ისთვის ქართული ენა კარგი ქართული და კარგ ქართულზე წერა. ლიტერატურა ჩვენი ხვით დედათე შაულობს ახალ და მოყარე ქართ ლიტერატურაზე საუბარი მრავალი ნაწმენი კაცი მოსწენი სამსახურიდან ხუდროობაში და მარტოობაში შეეწევიან მამეულს ენას რაოდენსა კარგი ნაწარმოები კარგადმოცვა შეიძლება ეს შეცეულა ამამეული ენისა მაშინ დედა ენა ეს ტერმინი არ არსებობდა და აი ამამეული ენა მშობლიური ენა დედა ენას და რაც მთავარია ესე საზოგადო სული ბუნებითი სენის და ფიალების მასის შორის კაცს შორის აღმოაჩენს რომ ქართულ არასინავ ქონებდა მშობლიური ენის პატივისცემა მშობლიური ენის შეცეულა გუნებითი სიმხიზლის ნიშანიო ამას გვეუბნება ნიკოლოზ ბარათაშვილი და მას არა დეკლარაციებში არა ბაბრად პრაქტიკებში არა პირად წერილში უზიარებს თავის საბარო
ეს გული ხონდა, ეს კივილი ხონდა, ეს სულისკვეთება ხონდა, ხო? და ეს სულისკვეთება ყველგან ჩასწესი იმ ვირტუალიზაციაში, თუ იმ ორეულ პირადი წერილში, რომელიც დედად ჩვენ შემორჩა. Una necesidad, un sueño y necesidad que tiene
ეკლესიის მუზა, გულის ისტორია საფუძვლად მის ცხოვრების და შემოქმედებისა. ამ სიყვარული და ინერცია ეს ამის ილიკურ ლექსების ერთ ციკლში. ეს ისწავლება, როგორც უცხოელი სიყვარული დასავს ენდოსანი ვერ ფარავს თავის ლექსებში იკადებინეს ამის სიყვარულს. არც იკადებინე ყოფილა კატოს ლექსების მიმართ ბულბული. იგი არაკაცებით უსმენდა კატოს მიერ წარმოთქმული ლექსებს. ურთიერთი დამოკიდებულება კი მეტად ფათის და მაღალმხრივი. კომპოზიტორი ალექს მაგავანელი, სისაფერს, მომღერალი ხალატოვი მარიკა მაშკიძე, ორიოლთან ხალატოვი დარიჟან მაღაშვილი. Синарманча, Господь Исхарец Бус, Бесплатный.
თავშეკის დროს იმართებოდა სიმღერისა და ლექსის პაირები. ძალზე მნიშვნელოვანი იყო თუ ვინ მეტად მოიწონებდა თავს. ასეთ შეხვედრებზე ატოს ლექსი იმართებოდა. მოწონებული ლექსი ხშირად სიმღერად ისწავლა. კომპოზიტორი მაია ბალიაშვილი სიმღერის პრემიერა ჩემს ვაცხოვს. ვთხოვთ ქალბატონო იმა. როიალთან ლევან შარას. Левый.
ეკატერინა იქარიზა ისმა საფურის თანაშმა ადამიანად. ღვთის განაჩენი კაცი ვერ ნახავს ვერაფერს უკეთესო. სწორედ ამ საბამოს დაიწერა ლექსი საფურ. Çoğumuz kaldatın sohbetlerimizi şesmeler.
კონცერტული ისტები ბატონი ხარმა ბოლოზა. Сакам да го
Caterine Ceargeala Țărca, David Gavian, Giovanni Cașpeti Secrescă și Bărințeles. Ați venit miriți Suceului s-a zogătorit în Gustavsă, acolo pe rinchi de plină, mecurină. Gavit trebuie în amosața pe Caterine, Isei neore, bădinții simtă-ți-o, Tvitul înțeles mă vădam sfatul. Thank you.
გარობესაც ასეთ გამდიდებულ ფორცს ისმინე და ემენის სასახლეში. არის უკითხავს რას განისტი და ხეიბარი კომპლიმენტი. თითქოს ყველასგან მიტოვებული ცხოვრებ გასწილი პოეტი. Ნუბილიკის ობოლის სავაეტას, ნუბირჩივის თავის უთვისტომობას, საბრალოა მხოლოდ სული ომობით, წნელდაბოლოს და დაკარგოს მან დორული. მეგობართან გადასაფრთხოებული ისევ ჩქარებ ყოველ სანაცვლოს დრული, მაგრამ ერთხელდაობლებული სული მარადეთმის უმრეშობას ყოველი. აგარ აქვს მას ნდობა ამასობას, ეშინიან იკრძალოს არხაიცის ვისა უწყოს დაფარული მანგრობცნობა. Thank you.
Thank you.
ევანგელია, წუთში ვინაურობა ერთი, სტრიქონს